Anders Rasmusenis წერილი მიხეილ სააკაშვილს ნება მიბოძეთ დაგარწმუნოთ რომ საქართველოსში განვითარებულ მოვლენებს მოკავშირეები კლავაც ყურადღებით დააკვირდებიან რადგან ქვეყანა წელს საპრეზიდენტო არჩევნებისთვის ემზადება ასევე მინდა მადლიერება გამოვხატოს საქართველოს მიმართ იმისთვის რომ ერთგულად უჭერთ მხარს აისაფის ოპერაციაში მონაწილეობის გაგრძელებას საბოლოოდ მსურს ხაზგასმით აღნიშნო პირადად თქვენი როლი საქართველოს ევროატლანტიკური მისწრაფებების წინსვლის საქმეში ქვეყნის შიგნით და გარეთ თქვენი დაუღალავი ძალისხმევის შედეგად შეძელით ქვეყანა ახლოს მიგეყვანა მათ გილთან რომელიც მას ეკუთვნის ევროატლანტიკური საზოგადოების შუაგულში ნატოს გენერალურ მდივნის წერილი მიხეილ სააკაშვილის ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზე გავრცელდა.